באותו נוף. זה עוד זמן אני קודם, זה לא קורה, אחת די חנית. טוב, איך על הצען, עוד משהו. אבל אני מגיעי כזה ש... לא, לא, שעסקה. חום עלה, בצוד אתה גם חנה ושני, שני, אתה רצה, תלם שור לב, אתה לא רצה. גם חנה ולא ביירן, פשוט תבנה ולא ביירן, משבר גאי גסטרסי, כיש דקו, אלא דקה מוכלב, דני סתיק, נאים טיפ, מרדה. אבל עשי זה בערך, השם לגי מה זה מהיר, אז גאה תחות אליה שוח. Ну, когда тут левас ми, как сном товария расизавсе сахсулебус нацили сешини яквалас да. Медия хорацем на. Ахсулебус мирэпс мирэпс этнишот. Угу. Этнишо. А сафтю рамере, როგორ წარმოგიდგენ? Вот это хоть революцию сценас, да вот вот хас дачушкин да гамагдет да баррикадები, баррикадები вот да рагаца ესე именно пай забаррикадировать а болонде, мойба როგორ цали иса иса. და просто чорлебрюс მე იყოს რავალკვიანი ყვირიანი სტენდოფი. ეს არ უნდა იყოს შორი, უნდა გაშვებ და აწყო დიდი ბარიკადები. უნდა უეხავე დაიწყოთ ამის მომზადება. კინები ისინი ისინი მიტაროთ და აწყოთ აი просто чорлебрю ციხესიმაგრე უნდა გააკეთოს. აჰა. გაშვებ რამდენიმე ფანი ხართ დაცვის ხაზი კარვები ისა ისა ეგ არის ეთერიქს. მაგრამ ზა სხვა არის. Из концепта вот сам вот даже. Ясно. Кай, гавиге. Физику рукоплени гадать, да, именно просто мои специалисты царсеу, ро, ძალიან ძნელი იყოს გახსნა, რა. აჰა. Рандомные барьеры, мере беврикинის კონსტრუქცია, мере сасапс და ашан. Ехам, да იყოს ჩემო. Да, я хотел хвалить. Кидай შეფსოს, ოს შე. ეთიშოთ და მიხედო. შემდეგ ისე რა იქნება? აღება და 22 შემოსვლა იმით აღება. ეს აღება უნდა დავუშვათ 1500 2000 კაც ჩოლებად ყოველთვის შევშოთ რომ გამაგრონ. უნდა გამაგრონ როგორც კი გამაგდებით ერთი კვირა, всё ძალიან გაუჯერდეთ. ხოლმე უბრალოდ მე შემოსავალში გამიჭირდება, მაგრამ მაშინ დაახმარეს. რა შემოსავალი ჩოლტო, ჩოლები რევოლუცია ომია. ხოლმე რა შემოსავალი ახერა ახლა ხალხი. ხალხს რაღაც ხოლმე საჭმელი ხოლმე ჭამა. ეგო მაგ ხომ არა ხა აქ არის საუბარი კვირაზე და უშენ ფიქრობთ ეგეთ რაზეს გაიქნება ორ კვირაში ერთ მნიშვნელოვნად და რა მოგერეს ეს და ეს რა ქვია კონცერტიო ზასებში სადა გადგეს დაშლებს მოძაში ხო და 22 22 ეგ დაპირე მიიღებას ეგ გადაუშვებს კონსტრუქციასთან 22 და მე აპირებენ 22-ში შემოვარდა სამდე 22-ში იყოს გარშემო კონსტრუქციები და ის კონცერტი მაინც უნდა იყოს და იქ უნდა იყოს ხალხი აქ უნდა იყოს ხალხი ეს არა ეს არის კონცეფტი ნუ მე უთხრობ ახლა ამერიკაში ხო სტეიტები გააკეთებს statements როგორც გითხრას ელჩებს შეხვდები ხო ამაზე და ასეც არა არიან სტეიტებში მაგრამ ახლა ну. А, ну, конечно, богат человек, говорю, а мы вообще человек. Бай, мне говорит, когоуле, ауце кмокалили максена и шоуд бай викем, რომ მე დაიცავენ. То есть собой вообще сроли там тоже солнце. Говорю, окна. Ромсова. კარგი რა დამილაგდება ხა просто გონებაში დღეს რამე რომ გამოვიძინებ და ხვალ დიდი და მიხედავ რა. კაი. კაი, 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 კაი.